საჩუქარი ერთი შეხედვით როდესაც ახსენებ საჩუქარს გონია რომ არის ისეთი რამ რაც უბრალოდ ადამიანი გაიღებს ხოლმე და არაფერს არ ელოდება სანაც. გულისხმობს იმას რომ ეს არის უბრალოდ მიღებული რაიმე ტიპის დახმარება თუ ნიფტი თუ შეიძლება იყოს რაღაცა სახსოვართან დაკავშირებული ან რაიმე ესეთი სიმბოლური მნიშვნელობის ასე ვთქვათ ფაქტი რომელიც ადამიანებში ცალსახად დადებით ემოციას იწვევს. საჩუქრარი სხვადასხვა ფორმით არის გაღება. სხვადასხვა დოზით, სხვადასხვა ასეთ მასშტაბით არის გაღება. ანუ შენ რაღაცას რაც გაქვს, აუცილებლად ეს შეიძლება ვიღაცამ ჩათვალოს, რომ შენ თვითონ მეტია და იმიტომ გაიღე, ვიღაცამ შეიძლება ჩათვალოს, რომ შენ უბრალოდ გინდა ამით რაღაც უპირატესობის მოპოვება, მაგრამ ესეც გაღება იმის მისაღებად, რაც მიზანი შეიძლება ჰქონდეს. მაგრამ აქ მეორე მომენტია, რამდენად იღებს შენ გაღებულ საჩუქარს მიმღები. თუმცა სინამდვილეში რომ ჩაუფიქრდეთ და განსაკუთრებით თუ მოსის თეორიას გავეცნობით და მის ნაშრომს, აი აქედან შეიძლება უკვე გაგუჩდეს ის ეჭვი და დავიწყოთ იმაზე ფიქრი, რაც სინამდვილეში შეიძლება ცალკეული საჩუქრის მიღმა დავინახოთ. ბიძინა ივანიშვილი ბიზნესის კულისებიდან პოლიტიკურ სცენაზე გასასვლელად ემზადება საზღვარგარეთ მოღვაწე მილიარდერის საპარლამენტო არჩევნებისთვის პოლიტიკურ პარტიას ქმნის. გამოჩნდება თუ არა? საჩუქარი ფუნქციონირებს ჰორიზონტალურ ჭრილში და როდესაც ეს ვერტიკალურ ჭრილში ინაცვლებს, აქ ჩნდება ისეთი ტერმინები, როგორიც არის ქრთამი, კორუფცია. რეალურად რო შევხედოთ გარკვეული თვალსაზრისით, კორუფცია და ქრთამი შეიძლება ითქვას, რომ საჩუქრის ფორმაა, მაგრამ რადგან ეს არ არის ჰორიზონტალურ ჭრილში და რადგან ეს არ მიემართება თანასწორ და ერთმანეთთან დაკავშირებულ ადამიანებს, ეს აუცილებლად ქმნის სხვა ტიპის ასე ვთქვათ უკავშირს. ხანდახან შეიძლება იყოს საერთოდ არასასურველი საჩუქარი და საჩუქარი, რომლის მიღების ვალდებულებაც გაჩნდეს იმის და მიუხედავად, რომ შენ შეიძლება ის საერთოდ არ გჭირდება, ან შეიძლება ხვდებოდე იმ რისკებს, რაც შეიძლება ამ საჩუქრის მიღებას მოყვეს. მაგრამ ზუსტად ეს არის მისი სოციალური ფენომენობა საჩუქრის, რომ ის ადამიანებს ერთმანეთთან აკავშირებს და ამ შემთხვევაში იმდენად ტოტალური ხასიათი აქვს, რომ იქედან თავის დაღწევა შეიძლება ითქვას, რომ ძალიან რთულ შესაძლებლობას ქმნის. მარსელ მოსმა, ფრანგმა ანთროპოლოგმა, ეთნოლოგმა, 1925 წელს გამოსცა წიგნი საჩუქრის შესახებ და ამ წიგნის მიხედვით მან თქვა ისეთი რამ, რაც მანამდე არ იყო ასეთი ფორმულირებით ნათქვამი. ეს არის ის, რომ საჩუქარი არ არის თავისუფალი ქცევა და საჩუქარი არის ვალდებულებები და მან გამოყო ასეთი ტიპის სამი ვალდებულება: გაღების ვალდებულება, მიღების ვალდებულება და ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი ეს არის უკანდაბრუნების ვალდებულება, რაც მთლიანობაში აი ამ ციკლს კრავს საჩუქართან დაკავშირებით და გულისხმობს იმას, რომ მათ შორის კომუნიკაცია შედგა. აი თქვენ ხედავთ წმინდა ხორცსა და სისხლს, უფლისა ჩვენის იესო ქრისტესას ეზიარება საქართველოს პრემიერ-მინისტრი ბატონი ბიძინა ივანიშვილი.
პირველად მოსი იკვლევდა ზუსტად რელიგიას და რელიგიურ საკითხებს და მოსის ასე თქვა დაკვირვებით სწორედ ადამიანის მცდელობა რომ ზებუნებრივთან რომელსაც ის ვერ მართავს და რომლის გავლენასაც გრძნობს მასთან მოაგვაროს სწორედ მატერიალური საშუალები და აი შესაწირი შეიძლება ითქვას რომ არის ერთგვარი საჩუქარი რომლითაც ადამიანი ცდილობს მისთვის დაუმორჩილებელ და მისთვის აუხსნელი მოვლენები თავისებურად ასე თქვათ მოიხელთოს და მასთან ასე თქვათ დაამყაროს კავშირი და ამისთვის ის მზად არის გაიღოს და ეს გაღებული შეიძლება ჩავთვალოთ რომ იყო ერთგვარი საჩუქრის ფორმა რითაც ის ასე თქვათ ზებუნებრთან კომუნიკაციას ქმნის თუ გავითვალისწინებთ მაშინდელ დროს მსგავსი მასშტაბების მშენებლობა საქართველოსთვის წარმოუდგენელი ფუფუნება იყო მისი საერთო ღირებულება ქვეყნის ბიუჯეტსაც კი აღემატებოდა მაგრამ როგორც შემდეგ დადასტურდა ამგვარი საქმისათვის მსხვერპლის გასაღებად მზად აღმოჩნდა ერიც და ბერიც ტაძრის მშენებლობისათვის გამოყოფილი რესურსები თითქმის ამოწურული იყო და რომ არა ერთი ქართველი მეცენატის ჩარევა შესაძლებელია შეწყვეტილიყო კიდეც დღეს რატო გამახსენდა მარსელ მოსი და დღეს რატო ვლაპარაკობ მარსელ მოსზე და რატო უკავშირებ ამას დღევანდელ მოვლენებს როდესაც აი ამ ეგრეთ წოდებული გამჭვირვალობის კანონის გაპროტესტება დაიწყეთ, რომელიც ჩვენთვის ცალსახად მიუთითებს იმ ვექტორზე, რომელიც ჩვენმა მთავრობამ დეკლარირებულად გამოაცხადა. როდესაც ბიძინა ივანიშვილმა გამოაცხადა, რომ იმ შემთხვევაში თუ ჩვენი ფეხბურთელები გადალახავენ იმ ეტაპს, როდესაც ისინი ევროპის თაზე მოღვაწეობას დაიწყებენ, მისცემს გარკვეულ თანხას, რომელიც საკმაოდ თანბეჭდავად გამოიყურებოდა. ჩართულ 30 მილიონს გადასცემს ფეხბურთელებს, როგორც დღეს გავრცელდა ინფორმაცია. Ну, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია სპორტის მხარდაჭერა. თავრობისთვის და რა თქმა უნდა ძალიან დასაფასებელია ფონდი ქართოს ხარდაჭერა ჩვენი ნაკრების მიმართ ქართული ფეხბურთის მიმართ რა თქმა უნდა ბუნებრივია ჩვენ ვიცით რომ ჩვენს ფეხბურთელებს არ აკლიათ მოტივაცია თუმცა ამ მოტივაციის დამატებით ხარდაჭერა არის ძალიან ასე ვთქვათ ფასეული რამ და მადლობა ამისთვის ფონდ ქართოს და პირადად ბატონ ბიძინა ივანიშვილს ფეხბურთელების პოზიცია იყო ძალიან მნიშვნელოვანი ერთი წლის წინ, როდესაც ამ კანონის საკითხი დადგა და შესაბამისად, როდესაც ეს განცხადება წავიკითხე, პირველი რაც გამახსენდა იყო ის, რომ რას გულისხმობს ეს, რას მიემართება და რამდენად შეიძლება ეს დაკავშირებული იყოს იმასთან, რომ მას ჭირდება ფეხბურთელების მხარდაჭერა და მათი ის პოზიცია, რომელიც არ უნდა გამოხატონ. ამასთან დაკავშირებით გამახსენდა ის, რომ 2008 წელს, როდესაც ილიას უნივერსიტეტში ვიყავი დოქტორანტი და რამდენიმე წლის წინ მქონდა წაკითხული მარსელ მოსი და სრულიად ესე თქვა შთაგონებული ვიყავი მისით და ყველა ცხოვრებისეულ პოლიტიკურ პროცესში ვხედავდი ამ ურთიერთობებში რა როლი ჰქონდა მხარდაჭერის მოპოვებას საჩუქრების საშუალებით. პირველი რაც გამახსენდა იყო ის, რომ ვიფიქრე რომ მოდი ჩემს მშობლიურ მხარეზე საჩხერეზე გავაკეთებ დისერტაციას და გამოვიყენებ იმ საჩუქრების თემას, რომელიც იქ უკვე თვალსაჩინო იყო. მე დავიბადე საჩხერეში. იქ ესე ზაფხულობით შეიძლება ითქვას, რომ ასეთი ზაფხული ბავშვობაში არ გამომიტოვებია, რომ იქ არ გამეტარებინოს და განსაკუთრებულად ძვირფასია ჩემთვის იქ ყველაფერი. ექვსი თუ შვიდი წელი და უკვე დაიწყო საზოგადოება ხალხმა საუბარი იმაზე, რომ გამოჩნდა ერთი ადამიანი, რომელიც ძალიან მდიდარია. ნახევრად მითოლოგიური პირი იყო, იმიტომ რომ ადამი არავის არ ყავდა ნანახი. და საუბრობდნენ იმაზე, რომ ესე იგი ვიღაცა შეხვდა, რომელმაც ვერ იცნო, მას კიდევ გაახსენდა, რომ ბავშვობაში მას უყიდა ნაყინი და აი ამ მადლიერების ნიშნით, აი ვთქვათ, საჩუქრად გადასცა ნივა ავტომობილი.
ჯაბა სამუშა, რომელიც ახლანდელი ჯავახიშვილის უნივერსიტეტის რექტორია, იყო ჩემი ლექტორი. Და ძალიან კარგად მახსოვს, ჯავახიშვილის კაბინეტი იყო მაშინ და ლექცია წაგვიკითხა. ლექცია ეხებოდა სამების ტაძრის მშენებლობას, რომელიც იყო გრანდიოზული სრულიად. Და ეს ისტორია იწყებოდა საბჭოთა პერიოდიდან, იმისთან დაწყებული თუ როგორ არჩევდნენ ადგილს და ასე შემდეგ და მახსოვს მეცენატი ქველმოქმედი და მისი მხრიდან ესეთი ცალსახად გაკეთებული განცხადება, რომ ამ ესე ვთქვათ, მთავარ და ამ ფინანსებელს კატეგორიულად არ სურს, რომ მისი სახელი გაჟღერდეს. იბრძოდა ყოველ აქ მოსულ ადამიანს ერთი სურვილი ჰქონდა, ყოფილიყო მხილველი და მონაწილე ამ ისტორიული დღისა და თავისი თუნდაც უმნიშვნელო წვლილი შეეტანა ამ საშვილიშვილო საქმეში. ასე დაიწყო დიდი მშენებლობა, ღვთისშეწევნით, ხალხის ნებით, ხელისუფლების სურვილითა და ხელისშეწყობით. ამ სოფლისათვის და საერთოდ ამ რაიონის ხალხისთვის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი იყო გაზის შემოყვანა და ეს ფაქტი, ეს მოვლენა ძალიან მნიშვნელოვანი და უკავშირდა ბიძინა ივანიშვილს და მის გამოჩენას. თავდაპირველად გაზის გადასახადი პრაქტიკულად იყო უფასო სოფლის მოსახლეობისათვის და ეს გაზის მილები შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად სოფლის ყველა ღობეებზე არის თვალსაჩინო და ძალიან ადვილად შესამჩნევი. კარგად გამოჩნდებით? ორი სამი ადამიანი როგორც კი შეიკრიბებოდნენ, იწყებოდა ივანიშვილზე საუბარი. სახელი და გვარი ვიცოდით მხოლოდ და ვიცოდით ის, რომ იყო მდიდარი და იყო კეთილი ადამიანი. გაზის გაყვანასთან ერთად მის სახელს დაუკავშირდა გაზის გამათბობელი და გასქურა. Ну, ეს машин განსაკუთრებულად ციკეთეთ ითვლებოდა, იმიტომ რომ საფასურითაც და ხარისხითაც იმ დროს დაახლოებით 10-12 წლის წინ მნიშვნელოვანი შეღავათი იყო ოჯახებისათვის ამ ტიპის გამათბობლის ქონა. მოდით განახოთ გასქურა, რომელიც უკვე საკმაოდ დიდი ხნის არის ასე გამოიყურება. ივანიშვილის მიერ ნაჩუქარი გასქურა. აგერ ფეჩის გვერდით საპატიო ადგილი უჭირავს. ჩვენ საშემოდგომოდ წარმოადგენთ 4-წლიან გეგმას იმასთან დაკავშირებით, რომ როგორ გვესახება ჩვენი ქვეყნის განვითარება. ეს იქნება ყოვლის მომცველი საარჩევნო პროგრამა, რომელიც მოიცავს ქვეყნის განვითარების აბსოლუტურად ყველა მიმართულებას და შემდეგ, მას შემდეგ რაც ქართული სისტემა გამოიმარჯვებს საარჩევნებში, ბუნებრივია საარჩევნო პროგრამა გადაეთარგმნება ქვეყნის 4-წლიან სამთავრობო პროგრამაში. ცელდებოდა ხმები, რომ გასქურასთან ერთად შემდეგი ნაბიჯი შეიძლება ყოფილიყო მაცივარი, სარეცხი მანქანა, ტელევიზორი და სამწუხაროდ ეს ნაწილი უკვე ოცნებად დარჩა. დაიწყო ის, რომ თქვათ, ყველა ოჯახს შეესთავაზეს, რომ ესე იგი ახალი სახურავი ქონოდა და ეს ძალიან კარგად ჩანს, ეს ფერადი წითელი და მწვანე ფერის სახურავებია და ესეთია ძალიან ვიზუალურად, ესე ძალიან თვალშისაცემია. სახურავები დავიხმობთა და ვიხურე ის. კიდე? მეტი რომ ეს სახურავი და ის გამათბობელი? ხო, გამათბობელიც მოვცა. ესე იგი, ეს ხო მთლიანად ესე ვთქვათ, უნდა შექმნილიყო სპეციალური ჯგუფი, რომელიც ამ ეს ორგანიზებას გაუწევდა, ამის დარიგებას, ვთქვათ, მაგალითად, თუ სოციალურად დაუცველი იყო ოჯახი, იმას თვითონ გადაუხურავდნენ და თუ უბრალოდ გამოცვლა უნდოდა, მას სახურავს აძლევდნენ და თავად უნდა გადაეხურა. აქ იყო დასაქმებული ძალიან ბევრი ადამიანი. ეს არ იყო მხოლოდ ის მომენტი, რომ ვიღაცა საიდანღაც ესე გამზადებულს იღებდა. ამისთვის მთელი სისტემა იყო შექმნილი, სადაც ძირითადად
საჭღერის მოსახლეობა იყო დასაქმებული და რა თქმა უნდა ამით ესე ვთქვათ მნიშვნელოვან ესე ვთქვათ შემოსავალს იღებდნენ ოჯახები. მახსოვს რომ ჭიათურიდან რომელიც არის მოსაზღვრე საჭღერისათვის ცალკეული ოჯახის წევრები რომლებიც გათხოვილი იყვნენ ან რაღაც დაკავშირებული იყვნენ იცვლიდნენ თავის ამ ჩაწერის ადგილს და ეწერებოდნენ საჭღერეში იმ პრივილეგიებით სარგებლობისათვის რომელიც საჭღერლებისთვის იყო განკუთვნილი და იმასაც გაგვთ რომ თბილისში ძალიან ბევრი ვინც იყო ჩაწერილი საჭღერიდან ასევე უკან გადაეწერა იმ მოტივით რომ იმ სიკეთებით ესარგებლა რაც უკავშირდებოდა და კონკრეტულად შემიძლია გითხრათ ჩემი ახლობლების მაგალითზე რომ იგი მშობიარობა სრულიად უფასო იყო ამ შემთხვევაში თუ საჭხერის სიყავი და ასე თქო ჩაწერა ქონდა. მოკეთ რაღაცნაირად შეიქმნა ერთგვარი ოაზისი მაგალითი იმის თუ როგორი შეიძლებოდა პოტენციურად ყოფილიყო საქართველოს. იყო ეს ჭორებიც ვრცელდებოდა სხვათაშორის რომ არაძლევენ საშუალებას თორემ ეს შეეძლო გაევრცელებინა სხვა რეგიონებში და სხვა მხარეში. ძალიან აქტიურად იყო საუბარი იგი აფხაზეთის თემაზე, რომ მასო საერთოდ შეუძლია იყიდოს მთელი აფხაზეთიო და რაღაცნაირად ისეთი დიდი მოლოდინები არსებობდა ამასთან დაკავშირებით. არსებობდა დიდი მოლოდინი იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა გაიაფებულიყო საწვავი, არსებობდა ძალიან დიდი მოლოდინი, რომ უნდა გაიაფებულიყო გადასახადი, რომელიც დენს და მას გას უკავშირდებოდა და უამრავი სიკეთის მოლოდინი ჰქონდათ ადამიანებს. იმაზე არაფერს ვამბობ, რომ ის უფასო და ის სისტემა ჯანდაცვის, რომელიც თითქოს რაღაცა იდეალურად ჩანდა ამ კონკრეტული რეგიონის მაგალითზე, უნდა გავრცელებულიყო. მომამზადე პროსპექტუსი. ლოგიკურად ფოტოები გადავიღე იქ სადაც ჩანდა ეს სახურავები, ჩანდა ეს გასქურები და გამათფობლები და საუბრობ იმაზე რომ აი ესეთი მასობრივი საჩუქრები პრაქტიკულად არც ერთ ესეთი ფორმით არ გვხვდება საქართველოში და ამის გამო ვფიქრობ რომ აი ეს ძალიან საინტერესო მაგალითი შეიძლება და ყოფილიყო და ლოგიკურად რა თქმა უნდა მოსის მიხედვით თუ ამ თეორიას გავყვებოდით უნდა გვემსჯელა და გვეფიქრა იმაზე რომ რა სახით შეიძლება ამ ადამიანებმა დაუბრუნონ ასე თქვა პასუხი თუ უკუგება როგორ შეიძლება მოახდინონ ამაზე საჭხერის თუ საქართველოს მოსახლეობამ მე ამ კითხვას პირდაპირ უსმევდი ადამიანებს და ვეკითხებოდი რომ აი თქვენ როგორ გამოხატავთ მადლიერებას ხშირად იყო ესეთი პასუხი რომ აი ყოველი მესამე სადღეგრძელო მისია ან შეიძლება და ყოფილიყო ის რომ თქვათ აი ჩვენ მასზე ვლაპარაკობთ ან ლოცულობთ სხვა შესაძლებლობა მათ არ ქონდათ ლოგიკური იყო რომ გვეფიქრა რომ ეს ადამიანი აუცილებლად გამოჩნდებოდა და მოგვიწევდა რაღაცა ფორმით უკუგების ფორმის მოძებნა და ეს შეიძლება და ყოფილიყო მათ შორის აი პოლიტიკური ნიშნით, როდესაც მას მხარს დაუჭერდით და ამ ფორმით შეგვეძლო გადაგვეხადა მისთვის ის მადლიერება და შანსი მიგვეცა რომ ის თავის სიკეთე რომელიც ერთ რეგიონში ესეთი ფორმით წარმოაჩინა მეტი შესაძლებლობა მიგვეცა მისთვის. წარმოვადგინე ეს პროსპექტუსი საკმაოდ დიდ აუდიტორიის წინაშე. ძალიან დიდი დაინტერესება მოყვა, იმიტომ რომ ბევრმა არ იცოდა ამ ფაქტების შესახებ, მაგრამ ამის მიუხედავად, როდესაც რეცენზია მივიღე ოპონენტისგან, თქვა რომ აი რატო საჩხერე და რატო თიანეთი არა. ძალიან მეწყინა რაღა დავმალო და ეს ჩემი ენთუზიაზმი რომ მეგონა რომ რაღაცა საინტერესო აღმოვაჩინე და ამ საინტერესოზე შემეძლო ფიქრი რაღაცნაირად ძალიან ისა ჩაიფუშა. სოროსის ფონდი არსებობდა საქართველოში და სხვათა შორის რაშიც სახელი გამოიყენოთ ხოლოდ მისი ვეძებდით ფორმას
როგორ უნდა გადაგვეხადა ეს ამავდროულად მე ანგარიშ უწედი რომ რუსეთში ბიზნესი მქონდა და რუსებს ეს არ მოეწონებოდათ და რა თქმა უნდა კარგად გამოგვადგა სახელი სოროსის ფონდის იმ ფონდში თავიდან ბოლომდე მე ვაფინანსებდი და ეს ყველაფერი ხმარდებოდა მიზნობრივად ხელფასებს ამავდროულად დავაწესეთ მეორე ფონდიც ისევე როგორც რევოლუციას არ ვეხმარებოდი მეორე ფონდი რომელიც დახვიდა ზალავანის სამინისტროებისათვის და პირველ რიგში ვეხმარებოდი და ყველაზე მეც ვეხმარებოდი ეს ფონდი თავდაცვის სამინისტროს. მე მოგვიანებით მივხვდი რა იყო ამისი მიზეზი. რეალური მიზეზი იყო ის, რომ 2008 წელს ჯერ კიდევ ბიძინა ივანიშვილი იყო სააკაშვილის უშუალო მხარდამჭერი და შეიძლება ითქვას, რომ ყველა პროექტი, რომელსაც ახორციელებდა, მე გავიგეთ ამის შესახებ, სწორედ ბიძინა ივანიშვილის მხარდაჭერით ხდებოდა და ამის ფონზე მაშინ გასაგები იყო, რომ არ ღირდა ბიძინა ივანიშვილის ამ ფორმით წარმოჩენა და საზოგადოებაში და იმის თქმა, რომ ის გამოვიდოდა აი ამ ასე ვთქვათ ჩრდილიდან, აი ამ კულისებიდან და თავად მოირგებდა მეფელირის როლს და თავად შეასრულებდა ასე ვთქვათ მთავარ ასე ვთქვათ მოთამაშის როლს. თუ გინდა რეალურად გაიგო რა არის სამშობლო, აუცილებელია განიცადოს საფრთხე მისი დაკარგვისა. აი ზუსტად ეს განიცადე მე ამან გადამაწყვეტინა და შემასრულებლა ჩემი ცხოვრების ფილოსოფია. ჩვენ უკვე გამოვაცხადეთ, რომ ქართული ოცნების პრიორიტეტებია სოფლის მეურნეობა, განათლება და ჯანდაცვა. საქართველოში იმდენად კარგი კლიმატური პირობებია, იმდენია მიწა და სამუშაო ძალა, სირცხვილია ჩვენი სოფლის მეურნეობა ასე რომ არის გაპარტახებული. ეს ხელისუფლების არასოლი და გაუაზრებელი პოლიტიკის შედეგია მხოლოდ. ჩვენ შევცვლით არსებულ პოლიტიკას და ქართულ ბაზარზე კვლავ დაბრუნდება ჩვენს მიწაზე მოყვანილი მოსავალი. ჩვენი ბაზრებიდან ხომ თითქმისლიანად გადევნილია ქართული სასოფლო სამეურნეო პროდუქტი, ხოლო უცხო ქვეყნებიდან შემოტანილმა საეჭო ხარისხის ძარე პროდუქციამ სადამდიდაც მიგუყანა, ყველამ კარგად ვიცით. კვირდებით, ჩვენ ყველა დანაპირებს შევასრულებთ ამის სიტყვას, მე გაძლევთ. 2011 წელს თითქმის დარწმუნებული ვიყავი, რომ რაღაცა დიდი ცვლილება მოხდებოდა. ეს დიდი ცვლილება ყველამ ვიცით 2012 წელს, რომელიც დაიწყო და ჩვენ საჩუქრებს რომ დაუბრუნდათ, ამ თვალსაზრისითაც რაღაცები შეიცვალა და ის მოლოდინები ნელ-ნელა სხვა ასე ვთქვათ ფორმას თუ შინაარს იღებდა. ბიძინა ივანიშვილის წინასაარჩევნო დაპირება საკმაოდ ვრცელი იყო, მაგრამ საინტერესოა, რომ მასთან ერთად სხვა პოლიტიკოსებიც, ასე ვთქვათ, ავრცელებდნენ ხმებს, თუ რა ტიპის საჩუქრები და რა ტიპის მხარდაჭერა შეიძლება და ყოფილიყო ამ ადამიანის მხრიდან. მაგალითად, საუბარი იყო ის, რომ თვითონ სოფლისთვის შეიძლება და გადაეცათ მილიონი. იყო საუბარი იმაზე, რომ უნდა გაიაფებულიყო ელექტროენერგია, გაზი, საწვავი. ეს ყველაფერი წარმოიდგინებოდა როგორც რაღაცნაირი ესეთი დიდი შვება. თუმცა ამ თვალსაზრისით როგორც ნახეთ, დიდი გარღვევა არ ყოფილა. როდესაც ესეთ შეკითხვას მისვათ მე, რა გაუკეთე რეგიონებს და რა გაუკეთე სახელმწიფოს, მე არა ვარ სახელმწიფო მოხელე და მე არ მაქვს ამის ვალდებულება. თქვენ ეს ხელისუფლებას უნდა მოსწოთ და ეს კითხვას მე გიპასუხებ, დამელოდეთ ხალხმა. ჩემ თავში უკვე სახელმწიფო დაინახეს. თუ ამ კუთხით მეკითხებით მე, გაუმართვი თუ არა ხელი მეზობელს, შევძელი თუ არა, მე ახლა ჩემ თავზე საუბარი არ მითხრა, რომ ვიტრაფა ხო, ძალიან ბევრი გამიკეთებია, შეიძლება მეორე ვერ და ხალხი რასარელოდებოდა რა, იმიტომ რომ ესე იგი მდიდარი ადამიანი ადამიანებისთვის გახდა თითქოს მოლოდინი, რომ ამას ცალკეული ოჯახი იგრძნობდა საკუთარ და ის რომ უფასო ჯანდაცვა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი მოლოდინი, რომელიც პრაქტიკულად არ გამართლდა და რაღაცნაირად თითქოს იყო მცდელობები, რომ აი ეს მიეტანათ საზოგადოებამდე რაღაცა სიკეთეები, მაგრამ ეს იყო რაღაცნაირად ესეთი გაშუალებული და ისეთი გულუხვი და ისეთი შთამბეჭდავი ვეღარ იყო, როგორი მოლოდინიც საზოგადოებას გააჩნდა. აქ არის რაღაცა ესეთი, ეს არის ახალი აშენებული, ეს არის ჩადგმული, სხვათა შორის მე მგონი ზუსტად იმ პერიოდში
როცა აი ეს ივანიშვილი საჩუქრები რიგდებოდა, მე მგონი ესეც მაშინარი აშენებული. მიშელა გარაბი, რა თქმა უნდა, გააკეთა ყველაფერი, გადაცა სახელმწიფო. ყველაფერი მისი გაკეთებულია. გამარჯობა, ისა ყველაფერი გადაცა სახელმწიფო. გადაცა სახელმწიფო, თავი ფინალოგია აკადემია რა. სახურავები და ფელმოხრედება საკეთებს მე. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საჩხერეში განსაკუთრებულად იგრძნობა მადლიერებაც, სიამაყეც, განცდა იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ყავთ ასეთი გამორჩეული ადამიანი, რომელმაც საკუთარ რაიონზე განსაკუთრებულად იზრუნა და ეს ზრუნვა შემდეგ უკვე მთელ საქართველოზე გავრცელა. თანდათან უნდა გაკეთდეს ეხლა კომუნ მთავრობის ხო, თავრობაში ხო არის ეხა ივანიშვილი? ხო, მაგრამ ახლა არ არის. დაიდენა. ახლა არში. მაგრამ კანონი აღარ აღწევს. დაათალე პადარახარა ის ქართულ ცნებას. რუსული კანონიო, რომელი ამკეთებს რუსულია თუ ქართულის. იმიტომ და ამიტომ მეც ყველაფერი არის. იმიტომ რა არის იმიტომ. როცა ვეკითხებით, რომ როდესაც ხელისუფლებაში მოვიდა ბიძინა ივანიშვილი, მას შემდეგ რა ხდება ამ საჩუქრებთან დაკავშირებით და ამბობენ, რომ აი გზახო დაიგო, აი ხო კეთდება, წყალი არ იყო და წყალი გამოიყვანეს. ანუ ის რაც სახელმწიფო ბიუჯეტიდან გაკეთდა, ასევე აღქმულია როგორც ივანიშვილის კეთილინება და მხარდაჭერა რაიონის თუ სოფლის მიმართ. ჩვენ მაგალითად, მე რუსთავში ცხოვრობდი, ძალიან გაჭირებული სიტუაცია რო იყო და აქ ერთი სიტყვა ცხოვრება აღარ შეიძლებოდა და რაც მას პიროვნება გამოჩა, მის მერე წამოვედი სოფელში ცხოვრობა. ხოლო კარგად ერთი სიტყვა მაგათილი ვარ ხო, ისევე წავიდოდი ტიპი. როგორც ასეთი საცხერო რო ყველანაირად მიტოვებული იყო, უფრო გადგებოთ იყო მაგკაცის გამოჩენამდე და ძალიან უჭირდა საცხერეს, ეს დღეობით სხვა რაიონებ და სხვა ქალაქებს და უკეთესად თუ ნაკლებად არ ხდება. თქვენ გეკნებათ საშუალება, კიდევ გახსენებთ, რომ იქნება საშუალება იაფი და იოლი ფულის. იაფი და უფასო ფულისაც კი, თუ გნებავთ, ეს იქნება 10 წლიანი და 20 წლიანი და თავისუფლად ვინც იქნება აქ ისეთი ბიზნესმენი, ვისაც ექნება ამის მიდრეკილება, მას ექნება საშუალება აიღოს იაფი და უფასო ფული. ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით და დაფინანსებით აბასთუმნის ფილტვის ცენტრი სრულად შეიცვალა. პროტონული თერაპიის ცენტრის შესაქმნელად საერთაშორისო საქველმოქმედო ფონდმა ქართულ მილიარდი ევრო გამოყო. დღეს უკვე დადასტურებულად იციან, რომ აქ არა კორპუსები, არამედ ცენტრალური პარკი გაშენდება, რომლის მსგავსიც თბილისში ჯერჯერობით არ არის. ფონდმა ქართულ და ბიძინა ივანიშვილის და მისი ოჯახის გადაწყვეტილებით ის გადაეცემა სრულიად უსასყიდლოდ მოსახლეობას დედაქალაქს. საუკუნის პროექტში სხვადასხვა დარგის ასობით სპეციალისტი ჩაერთო. ტერიტორია, რომელიც გეოლოგიურად და გეოდეზიურად ურთულესია, ფონდ ქართულს დაფინანსებით 14 მიმართულებით გამოიკვლის. ეხლა იწყება ახალი ერა ჩვენ ქვეყანაში და ეს ერა შექმნა ბატონო ბიძინა. მაგრამ რაც მერე დავინახეთ და რაც იყო წარმოდგენილი სიუჟეტების სახით, იყო მაგალითად ისეთი ტიპის პროექტები, რომელიც თითქოს კი არა და ითვლებოდა, რომ მთლიანად ქვეყნისთვის იყო მნიშვნელოვანი. იქ სადაც ახლა თბილისის ცენტრალური პარკი შენდება სააკაშვილის და ნაციონალური მოძრაობის გეგმით, მრავალსართულიანი შენობები და სავაჭრო ცენტრები უნდა აშენებულიყო. ბიძინა ივანიშვილის უპრეცედენტო გადაწყვეტილებით კი ახლა 36 ჰექტარზე რეკრეაციული ზონა მოეწყობა, რაც ადგილობრივებს მოსწონთ. ის სიკეთეები, რაც დაანაპირები იყო ამ ადამიანის მხრიდან, არა ინდივიდუალურ ოჯახზე აისახა და ცალკეული ადამიანის მდგომარეობაზე სოციალურ-ეკონომიკური თვალსაზრისით, არამედ გასაღდა როგორც საერთო ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი და ღირებულების მატარებელი. გადავწყვიტე ჩვენ ყოველწლიურად რამდენიმე ათეული ხოხობი და კაკაბი გაუშვათ, სანამ ისინი არ დაიბუდებენ აქ, სანამ ისინი არ მოძებნიან თავის ადგილს, ფიქრობ რომ მას გააკეთილ ჩობილებს. ყველაფერს მოუხდება კიდევაც, ეხლა წარმოგიდგენიათ, ეხლა ბილეთზე მიდიხარ და კაკაბმა გადაგირბინოს, კურდღელმა გადაგირბინოს, ხოხობმა გადაგირბინოს, ახლა ემოცია არის. გამარჯობათ, მოგესალმებით მეგობრებო. დღეს მინდა კიდევ ერთ ძალიან მაგარ პროექტზე მოუყვე თბილისელებს, პროექტი, რომელიც დასრულებულია
და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საჩუქარი ქალაქს ბიძინა ივანიშვილისგან, მისი ოჯახისგან. ჩვენ ცოტა ნელა რო ვიაროთ, რო ვაჩვენოთ ეს ყველაფერი. თუ რაზეა საუბარი, რა სამუშაოები იქნა ჩატარებული. Ну напир самагри самушаоები ყველაფერი გაკეთებულია გარდა ამისა Man schmeckt mir trinken und essen, dann könnte ich mit Fürsten nicht mehr. Ბიძინა ივანიშვილი გარკვეულწილად ქმნიდა მოდელს და მაგალით როგორი უნდა ყოფილიყო სახელმწიფო მოხელე, ასე თქვა, შეძლებული, რომელსაც არ ჭირდებოდა სახელმწიფოსგან მიღებული ბიუჯეტიდან მიღებული ხელფასი და პირიქით იმ ხელფას მოახმარდა ისევე ქვეყანას. რაც შეეხება ხომ ქართულს და ბატონ ბიძინას, ვინც ქველმოხმედია ამ დიდი საქმის, უაღრესად დიდი საქმის, ფიქრობ, რომ ამ საზოგადოებაში აფასოს. შეიძლება როცა რაღაცა განსაკუთრებული ისეთი საკითხები დგება ხოლმე, არის ესეთი პოზიცია და აზრი, რომ ბიძინა ივანიშვილს შესწევს უნარი, რომ შეიძინოს და ის პრობლემა, რომელიც დგება, მოაგვაროს თანხის და იმ რესურსის საშუალებით, რომელიც მას გააჩნია. ივანიშვილი შეიძლება მათ პირადად აღარ ჩუქნის საჩუქრებს, მაგრამ ჩნდება საჯარო და საზოგადოებრივ სივრცეში, როგორც ასე ვთქვათ, მხარდამჭერი მეცენატი ამ ქვეყნის და ეს აგრძელებს აი ამ მადლიერების გრძნობას, რომელიც შეიძლება მათ უშუალო კეთილდღეობაზე არ აისახება, მაგრამ ითვლება, რომ ეს ზოგადი სიკეთეა და ამის მონაწილეები ისინიც არიან. საინტერესო არის ის, რომ რა საჩუქრებიც აჩუქა ივანიშვილმა, არის ისეთი ფორმის და შინაარსის, რომელიც შეუძლებელია რომ თვალში არ მოგხვდეს. ეს იქნება სახურავები, რომელიც აუცილებლად თავისი ფერის თუ თავისი მასიურობის გამო ძალიან თვალში მოსახვედრია და გაზის მილები, რომელიც პრაქტიკულად ვერ გაივლიერთ ზნაბიჯსაც კი სოფლის მასშტაბით, რომ თვალში არ მოგხვდეს და ის გამათბობელი იქნება, თუ გაზი იქნება, ის არის ისეთი უშუალო მოხმარების, ყოველდღიური მოხმარებისათვის აუცილებელი, რომ რაღაცნაირად ყოველთვის გაგახსენებს საკუთარ საჭიროებას და შესაბამისად მადლიერებითაც აღგავსებს იმ ადამიანის მიმართ, ვინც ეს შენს მიმართ გაიღო. მადლობა. სხვათაშორის ინტერპრეტაცია რო შეწყვიტა საჩუქრები, ერთ-ერთი ასეთიც იყო, რომ ადამიანებმა ბოროტა და არასწორად გამოიყენეს ის საჩუქრები. მაგალითად ის, რომ თქვათ, როდესაც უფასო იყო დენი თუ გაზი, დაიწყეს ისეთი ადგილების გათბობა, რომელიც მათ არ სჭირდებოდათ და აი ამაზე ესე თქვათ რეაქციად აღიქვეს ივანიშვილის ეს წენა და არა ის, რომ მან უბრალოდ შეწყვიტა ეს საჩუქრები. ინტერვიუში ოლიგარქი ამბობს, რომ მისი და მისი მეუღლის განკარგულებაში მხოლოდ 200 მილიონი დოლარი დარჩა, შვილებს უტოვებს იმდენს, რომ არ დაკარგონ მოტივაცია, დანარჩენი მილიარდ ნახევარი ღირებულების ქონება კი ქველმოქმედებისთვის ფონდ ქართულს გადასცა. 2024 წელი ყოფილიყო სახალი წარმატების მონტანი ჩვენი ქვეყნისთვის, ბედნიერებისა და სიხარულის მონტანი თითოეული თქვენგანისთვის და თქვენი ოჯახებისთვის. ჩვენი ვალია და მოსი იმას იტყოდა, რომ გახსოვდეთ, რომ უფასო ყველი სათაგურშია. ესეთ ინგლისურ გამოთქმას არ ვიცი რამდენად იტყოდა იმ ფრანგი, მაგრამ პათოსი ნამდვილად ეს იქნებოდა, რომ გახსოვდეთ თუ ვინმე რამეს გჩუქნით, რომ უკან დასაბრუნებელი გექნებათ ის საჩუქარი.